ადამიანის ფსიქოტიპის ამოსაცნობად ერთ-ერთი საუკეთესო ინსტრუმენტი ასტროლოგია. ზოდიაქოს ნიშნების მიხედვით კი დიპლომატიური ურთიერთობების ჩამოყალიბება შესაძლებელია. სწორედ ჩვენი ზოდიაქოს ნიშნები ამბობენ იმას, თუ რამდენად კონფლიქტურები ვართ და როგორ შეიძლება დაძაბულობა თავიდან ავირიდოთ. პირველი ნიშანი ვერძი აგრესიულობით და იმპულსურობით ხასიათდება, ამიტომაც მას ბევრი რამ აბრაზებს, განსაკუთრებით თავმოყვარეობის შელახვა და შეჯიბრი, თუნდაც პროფესიულ საქმიანობაში. Убралот ვერც აქვს ერთი ძალიან კარგი თვისება, ის ძალიან მალე იუწყებს ნებისმიერ წენას, ამიტომ როდესაც ის ბრაზდება, ჯობია რომ ცოტა ხნით მინიმუმ 10 წუთი მაინც მოერიდოთ, ან ცოტა მეტიც, იმიტომ რომ მას აუცილებლად გადაულის, ეს არის ადამიანი, რომელსაც არასოდეს არანაირი ტიპის წენა არ ამახსოვრდება და აქვს უნარი რომ ნებისმიერ ადამიანს აპატიოს თუნდაც ყველაზე დიდი დანიშნული. ვერძისგან განსხვავებით მშვიდი და გაწონასწორებული კუროს გაბრაზება იშვიათობაა. მას ბევრი რამის მოთმენა შეუძლია, თუმცა საზღვარი მის მოთმინებასაც აქვს. ვულკანივით არის მინდა გითხრათ, ამიტომ ჯობია მისი ეს თვისება რეალურად არ გამოსწადოთ რეალობაში. კუროს ყველაზე მეტად აბრაზებს ადამიანი, რომელიც აჩქარებს, რომელიც აიძულებს, რომ ძალიან სწრაფად მიიღოს გადაწყვეტილებები და ასევე ადამიანი, რომელიც ეხება მის კომფორტს, მის კომფორტის ზონას, მათ შორის ფინანსურ, ესე ვთქვათ, სფეროს, იმიტომ რომ კურო იშვიათი მესაკუთრეა, მას არ უყვარს არაფერი გასაყოფი, არც ნივთები, არც ადამიანები. როგორც აღმოჩნდა, ტყუპებს ვერძის მსგავსად გაბრაზება მალევე ავიწყდებათ. თუმცა კამაჩი ისინი დიდოსტატები არიან, მათი მოგებაც რთულია. მათ ყველაზე მეტად ის ფაქტი აბრაზებთ, როცა არ უსმენენ. ტყუპებს ენა ძალიან კარგად უჭრეთ, იმიტომ რომ ეს მერკურით მართული ნიშანია, ძალიან ენა მოსწრებულები არიან და ხშირ შემთხვევაში შეუძლიათ საკმაოდ წარედაც უპასუხონ მოწინააღმდეგეს. ტყუპი არის კამათის დიდოსტატი. კირჩხიბი ზოდიაქოს ნიშნებში ყველაზე ცნობილი ბუტია. მათი გაბრაზება ძალიან მარტივია, თუმცა ღიად ამის გამოხატვა უჭირთ. მათ ყველაზე მეტად სწინთ, როცა მის ოჯახს ეხებიან. კირჩხიბი არის ძალიან სენსიტიური ნიშანი, ამიტომ უხეშმატონმაც კი შეიძლება თქვენ მიმართვამაც კი შეიძლება ძალიან მარტივად განაწყენოს. ხშირად შეიძლება ვერც მიხვდეთ რა ეწინა მას თქვენგან, უბრალოდ მიხვდებით იმით, რომ ის უბრალოდ შეწყვეტს რაღაც პერიოდი თქვენთან კომუნიკაციას, ანუ რაღაც ესე ვთქვათ დაგაიგნორებს. ლომის ზოდიაქოს ნიშანი თავმოყვარეობით გამოირჩევა, ამიტომაც იშვიათად პატიობენ იმ ადამიანებს, რომლებიც მათ თავმოყვარეობას ეხებიან. ლომს ძალიან მნიშვნელოვნად მიაჩნია საკუთარი იმიჯი, ამიტომ ის აქცევს ყურადღებას, რას ფიქრობენ მასზე გარშემოყოფები და ძალიან ფეთქებადია. ძალიან ისე ვთქვათ, ემოციურად გამოხატავს, როდესაც ბრაზდება, ხმაურიანად პირველ რიგში. მას შეუძლია ჩვეულებრივად, როგორც ესე ვთქვათ, ლომს იღრიალოს, ესე ვთქვათ, რეალით გამოხატავს საკუთარი ემოციები, მაგრამ ლომი ცეცხლის ნიშანია, მასაც ძალიან მალე ავიწყდება, მით უმეტეს თუ კი თქვენ მასთან გულწრფელად მოიბოდიშებთ და იტყვით, რომ შეცდით. ქალწული ზოდიაქოს ნიშნის ქვეშ დაბადებული ადამიანები უმნიშვნელო ფაქტებზე იშვიათად ბრაზდებიან. ისინი ყველაფერს გონიერად უყურებენ. ქალწულს საერთოდ უყვარს გარკვეული საზღვრები, ამიტომ თუ მისი ძალიან ახლობელი ადამიანი ხართ, ვერ შეძლებთ რეალურად რომ მას რამე აწყენინოთ, იმიტომ რომ უცხო ადამიანებს აზრი მას ნაკლებად აინტერესებს. ქალწული ყველაზე მეტად გამოყავს წყობიდან ფეთხუმ, მოუწესრიგებელ და უპასუხისმგებლო ადამიანებს. ეს არის ალბათ ის წითელი ნაჭერი, რომელიც აი როგორც იტყვიან, ხარს არ უნდა აუფრიალოთ, იმიტომ რომ ნუ ელემენტარულად თქვენთან ურთიერთობას ელემენტარულად აღარ გააგრძელებს, თუ კი მან დაინახა, რომ თქვენი ნდობა ელემენტარულად არ შეიძლება ხართ ქაოსური და მოუწესრიგებელი ადამიანი. სასწორი ასტროლოგიაში ერთ-ერთ დიპლომატიურ ნიშნად ითვლება, რაც ნიშნავს იმას, რომ სასწორის ნიშნის ქვეშ დაბადებული ადამიანები მაქსიმალურად ცდილობენ ყველანაირი ტიპის კონფლიქტიდან, დანაკარგებისა და აგრესიის გარეშე გამოვიდნენ. სასწორები ძალიან ხშირად არიან მოსამართლეები, იურისტები, მათ ძალიან კარგად შეუძლიათ ორი პოზიციიდან სიტუაციის ყურება. აქედან გამომდინარე, ასევე ძალიან რთულია სასწორი გამოიყვანოთ წყობიდან და გააბრაზოთ. მას ყოველთვის ურჩევნია დიპლომატიურად მოგიგერიოთ, თუნდაც თქვენ აგრესიული იყოთ, თუმცა სასწორსაც აქვს თვისება, რაც მას რა თქმა უნდა გარკვეული თვისებები, რომელიც მას არ მოსწონს კონკრეტულ ადამიანებში. ეს არის უხეშობა, აგრესიის ღია ფორმით გამოვლინება, იმიტომ რომ სასწორი ყველა ტიპის ადამიანს, რომელიც უხეშად და აგრესიულად გამოხატავს საკუთარ მოსაზრებას, ან უფრო მეტი თავს ესხმის მას, უბრალოდ ერიდება. ყველაზე ემოციური ზოდიაქოს ნიშანი მორიელი, როგორც აღმოჩნდა, ასტროლოგიაში ერთ-ერთ ყველაზე შურისმაძიებელ ნიშნად ითვლება. მორიელს არ უყვარს ის ხალხი, რომლებიც გამიზნულად ცდილობენ მათ გაბრაზებას. მორიელთან ურთიერთობაში, თუ კი თქვენ შეცდომას უშვებთ, თუ კი თქვენ გააზრებულად ცდილობთ მას აწყენინოთ, შურიზიების ფაქტორი აუცილებლად იქნება და შეიძლება ამ წლებიც კი გასტანოს. ამიტომ ეცადეთ, რომ გააზრებულად კუძე ფეხი ამ ადამიანს არასდროს არ დააჭიროთ.
შულდოსანი ზოდიაქოს ნიშნებს შორის ყველაზე უბოროტო და სიმართლის მოყვარულია. ამასთან ერთად პირდაპირობით გამოირჩევა, რის გამოც ხშირად ხდება, რომ შულდოსნები პირიქით სხვა ადამიანებს აბრაზებენ. შულდოსნებს ყველაზე მეტად აბრაზებთ, როცა ადანაშაულებენ იმაში, რაც არ ჩაუდენიათ. არ ახასიათებს ზურგს უკან თქვენი გაკვირვა. ის თუ კი რაღიმე ამის ფიქრობს თქვენზე, ყოველთვის პირში გეტყვით, მაგრამ შეიძლება შემთხვევაში ადამიანებს არ მოსწონთ ეს ხისტი სიმართლე, ამიტომ შულდოსანი ხშირად არის მიზეზი იმისა, რომ ვიღაც შეიძლება გაანაწყოს, თუმცა ის საერთოდ მიხვდება ამას, კეთილის რახობი ამოძრავებს და იმიტომ. მიწის სტიქიის წარმომადგენელი თხის რქას სიმშვიდით გამოირჩევა, მათი გაბრაზება კი რთულია. ეს გავერიტას უპასუხისმგებლო ადამიანებს და ადამიანებს, რომლებიც პატივს არცემენ მის ნიჭს, მის ტალანტს, მის გამოცდილებას. ასევე ძალიან არ უყვარს მას ადამიანები, რომლებიც პატივს არცემენ ოჯახს, ოჯახის წევრებს, ტრადიციებს და გამოირჩევიან ზედმეტი ექსცენტრულობით. ბუნებით მშვიდი მერწყულის გაბრაზება არც ისე მარტივია. მათ ფსიქიკაში ბრძოლა არ შედის, ამიტომაც თუ მერწყული გაგიბრაზდათ, შესაძლოა მისგან მხოლოდ გამარჯობა მოისმინოთ. მერწყულს აბრაზებს ადამიანები, რომლებიც ცდილობენ მისი თავისუფლების შეზღუდვას და რაღაც გარკვეულ ჩარჩოებში მოქცევას. მათ შორის ეს შეიძლება იყოს ტრადიციების და რაღაც ეს ჩარჩოები, იმიტომ რომ მერწყული ნაკლებად გარდობს იმაზე, რას ფიქრობენ გარშემო ყოფები და მას არ უყვარს ხალხი, რომელიც თავის საკუთარ ნაჭუჭშია ჩაკეტილი. ამიტომ თუ კი ესეთ ადამიანების რისკს განეკუთვნებით, შესაძლებელია მერწყულთან თქვენი ურთიერთობა რაღაც დროს ჩიხშიც კი შევიდეს. ბოლო ნიშანი თევზები. კირჩხიბის მსგავსად ისინი ემოციურები და სენსიტიურები არიან. მათი განაცხენების შესახებ კი შესაძლოა საერთოდაც ვერ გაიგოთ. მაზე ძალიან მოქმედებს უხეში ტონი, მაზე ძალიან მოქმედებს უყურადღებობა. ამიტომ თუ კი მივიხვდით, რომ თევზები გაანაწყენეთ და ის არ გელაპარაკებათ, აუცილებელი არის მასთან გულწრფელი საუბარი და გარკვევა იმის, რაზეა თქვენთან თქვენზე ნაწყენი, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ცუდ ვარიანტი მას შეიძლება უბრალოდ თქვენს უკან ინტრიგებს კი დახლართოს. იმისათვის, რომ თავიდან აიცილოთ დაძაბული ურთიერთობები, შესაძლოა ამაში ასტროლოგია და სწორედ ზოდიაქოს ნიშნების თავისებურებები დაგეხმაროთ.